არსებობს ყალბი ამერიკაც. ეს დონალდ ტრამპია. მსოფლიო მასხარას ეძახდნენ წლების განმავლობაში, მაგრამ ეს კლოუნი ბოროტი კლოუნი აღმოჩნდა. ძალიან საშიში. ასევე ოლიგარქმა, მაგრამ ხო ის აუცილებლად ამერიკის პრეზიდენტმა ეს გადაყლაპა. ძალიან მიხარია ბაიდენის გამარჯვება. არ დავმალავ, 2020 წელს ყველა სასიხარულო ალბათ ეს იყო. მაგრამ კიდევ უფრო მეტად მიხარია ტრამპის წასვლა. ამერიკას არაფერი გუშინ ნამდვილად არ ემუქრებოდა, უბრალოდ გამოჩნდა ის, რომ მაინც რაღაც ოლიგარქიული ინსტინქტები ტრამპს აქვს პირად ურთიერთობებზე მაღალ დააყენა თავის პირადი ინტერესები, იმიტომ რომ ასეთი არის ოლიგარქის ბუნება. ჩემი ქვეყანა არასდროს ყოფილა ისეთი რუსული, როგორც ტრამპის დროს. ყველაზე სუსტი პრეზიდენტი ამ ხრივ, რუსეთთან ყველაზე უფრო კარგ ურთიერთობებში მყოფი, საქართველოს პრაქტიკულად რუსეთისთვის გადამცემი პრეზიდენტი უკვე შეიცვალა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბაიდენია პრეზიდენტი. ტრამპი დემოკრატიის ის შეცდომაა, რომელიც ხდება ხოლმე. ის რაც გააკეთა პუტინთან ძალიან ახლო ურთიერთობაში მყოფმა ამერიკის პრეზიდენტმა, არ უკადრია ამ ქვეყნის არც ერთი სახელმწიფოს მეთაურს საუკუნეების განმავლობაში. ამერიკელმა ხალხმა ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო და თქვა, რომ ოლიგარქიის ადგილი პოლიტიკაში არ არის. რომ არ დაუშვათ ხელისუფლებაში ოდიოზური და გაუწონასწორებელი პიროვნებები, როგორც სამწუხაროდ ბატონი ტრამპი აღმოჩნდა. დემოკრატიული სამყაროს წინააღმდეგ ომში ტრამპი პუტინის უზარმაზარი გამარჯვება იყო. რაც ვერ გაითვალისწინა რუსეთმა და რატო დასრულდა საბოლოოდ ფიასკოთი მისი ეს პოლიტიკური პროექტი, არის ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს უძლიერესი სახელმწიფო ინტერესები, ინსტიტუტები. ამერიკის შეერთებული შტატები ამბობს უკვე იმას, რომ გაკოტრებული ოლიგარქის პრეზიდენტად არჩევა არ იყო ყველაზე კარგი ნაწილი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიის. აი ამ ტრამპს, რომელიც დღემდე თავს აცხადებს პრეზიდენტად, ამ ტრამპის ადმინისტრაცია და მისი ნასყლეტები არის ის, რაც ხდება საქართველოში და არის ის, რაც ხდებოდა ყირგიზეთში. ჯო ბაიდენი არის ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი პრეზიდენტი. მსოფლიო უბრუნდება კანონზომიერებას.